რელიგიური ტოლერანტობა და სეკულარიზმი ამ სახელწოდების კონფერენცია მიმდინარეობს ბათუმში. მონაწილეები ტოლერანტობის იდეაზე, საკანონმდებლო რეგულაციებსა და რეგიონში არსებულ გამოწვევებზე მსჯელობენ. შეხვედრას აჭარის და სამცხე-ჯავახეთის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებიან. პროექტის მიზანი საჯარო მოხელეთა ცნობიერების ამაღლება და გამოცდილების გაზიარებაა. ეს პროექტი უკვე მეორე ეტაპზე გადავიდა. პირველი საპილოტო პროექტი იყო, რომელიც კახეთში ჩატარდა. მეორე ნიჯერზე თანამშრომლობთ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსთან. პროექტი შემოტანილი იქნა წინა წელს და დახვეწის ეტაპი მიმდინარეობდა, ამიტომ პირველად ჩატარდა საპილოტო პროექტი. რელიგიის სააგენტო რეკომენდაციას იძლევა არა მარტო ადგილობრივი მმართველობა და თვითმმართველობი ერთეულებისთვის, არამედ ზოგადად მთლიანად ხელისუფლებისთვის, დაწყებული აღმასრულებელი ხელისუფლება და დამთავრებული საკანონმდებლო ხელისუფლებისთვის. ამ ფორმატში არის ასეთი შეხვედრა. ამ მიმართულებით რამაზეც გვექნება ნაწილობრივ საუბარი.